ქუთაისში სტუმრად ევროპის კომისიის რეგიონული და ურბანული პოლიტიკის გენერალური დირექტორის მრჩეველი მაიკლ რალფი იმყოფებოდა. ევროკომისარი დაინტერესებულია ადგილობრივი და რეგიონული განვითარების დაგეგმვის, ინფრასტრუქტურული და ურბანული, მუნიციპალური განვითარების, ასევე რეგიონულ დონეზე მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისა და ინოვაციების დანერგვის პროცესებთან დაკავშირებული საკითხებით. შეხვედრას ქუთაისის მერი შეთამურღულია იმერეთის გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე, სამხარეო ადმინისტრაციისა და თვითმმართველობის წარმომადგენლები დაესწრნენ. შეთამურღულია ქალაქის ურბანულ განვითარებაზე, თვითმმართველობის რეფორმაზე და იმ სიახლეებზე ისაუბრა, რომელიც მუნიციპალური მომსახურების სფეროში არსებობს. ასევე განიხილეს საომავლო გეგმები, რეგიონის განვითარების სტრატეგია და სამოქმედო გეგმაზე ისაუბრა იმერეთის გუბერნატორმა. მაიკლ რალფი საქართველოს უმნიშვნელოვანესი პარტნიორია და აღნიშნულ პარტნიორობაზე შესაძლოა მეტწილად იყოს დამოკიდებული რეგიონული განვითარების მხარდაჭერის მიმართულებით მხარეებს შორის თანამშრომლობის საომავლო გაღრმავება, მათ შორის ევროკავშირის ფინანსური დახმარების მოცულობის მნიშვნელოვანი ზრდაც. ეს გახლავთ ბატონი მაიკლ რალფი, რომელიც არის ევროპის რეგიონალური და ურბანული პოლიტიკის განვითარების საბჭოს მრჩეველი, მთავარი მრჩეველი, ჩვენ ქვეყანაზე მომაგრებული და ზუსტად მაგ მიმართულებით არის სამუშაო ჩასატარებელი, რომ დაუმტკიცოთ, რომ ესეთ როგორ მნიშვნელოვან პროექტებს წარმოადგენთ, რომელიც დაიმსახურებს შემდგომში რა თქმა უნდა ზრდა ან დაფინანსების დას. ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო, ამ ძალიან მაღალი დონის დელეგაცია ეწვია ქალაქს, მხარეს, ევროპის კომისიის რეგიონალური და ურბანული პოლიტიკის დირექტორატის მთავარი მრჩეველი არის ჩამოსული, რომლის მისიასაც წარმოადგენს ის დახმარება, რომელიც ევროკომისიიდან მოდის ჩვენ ქვეყანაში, თუ როგორ განხორციელდა პირველი ფაზა და ახლა საუბარია საკმაოდ კარგი დაფინანსების გამო მეორე ფაზაზე, რომელიც წარდგენილია ქვეყნის მიერ, თუმცა პირველი ეტაპზე ხდება ანალიზის გაკეთება, თუ ამ წლების განმავლობაში რა რეფორმები ჩატარდა და მათ მიერ შერჩეული იქნა იმერეთი და ქუთაისი და დეტალურად შეისწავლიან. საკმაოდ საინტერესო იყო ჩვენ პრეზენტაციებს შევთავაზეთ, თუ ქალაქის და იმ რეგიონის დონეზე რა რეფორმები განახორციელეთ. ძირითადი ინტერესი არის როგორც ინფრასტრუქტურული თემებით, ასევე ბიზნეს განვითარების, ურბანული დაგეგმვის მხრივ და ჩემი აზრით ვაწოდეთ მაქსიმალური ინფორმაცია იმ შედეგების შესახებ, რომელიც ბოლო წლებში იქნა მიღწეული. Thank you very much. I've come here on behalf of the European. დღევანდელი შეხვედრა ქუთაისის მერთან და იმერეთის გუბერნატორთან საინტერესო იყო. გავეცანი მნიშვნელოვან და წარმატებულ პროექტებს, რომელიც ბოლო წლებში განხორციელდა მხარესა და ქალაქში. ვფიქრობ, მომავალში ერთად ბევრ კარგ ინიციატივას დაგეგმავთ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მშენებლობა და ინფრასტრუქტურული პროექტებია. ასევე საყურადღებოა საჯარო მართველობა და ტურიზმის სფერო.